ამ წუთებში პარლამენტში კენჭისყრა მიმდინარეობს. დეპუტატებმა ფარულ მოსმენებთან დაკავშირებით კანონპროექტი უნდა მიიღონ. მანამდე კი ბიუროს ხმა გაიმართა, სადაც ცნობილი გახდა, რომ საკანონმდებლო ორგანომ კენჭისყრაზე დღეს არ გაიტანა პარლამენტის ბიუჯეტში შესატანი ცვლილებები, რაც იმას ნიშნავს, რომ 2015 წლის ბიუჯეტი, პარლამენტის ბიუჯეტი იგივე რჩება. ნინო სამყურაშვილი განაგზობს თემაზე საუბარს. ნინო, დასრულდა თუ არა უკვე კენჭისყრა? Ара საკანონმდებლო ორგანოში კენჭისყრა ამდრომდე მიმდინარეობს, თუმცა ფარულ მოსმენესთან დაკავშირებით კენჭისყრები უკვე გაიმართა. 5 კანონპროექტზე ეყარა კენჭი და 5-ივე უმრავლესობით არის პირველი მოსმენით ამ დროისთვის მიღებული. ღიად დარჩა მხოლოდ ერთი საკითხი, ეს არის ეგრეთ წოდებული გასაღების გადაცემის საკითხი. ამ საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიღებული არის, რომ შეიქმნა სამთავრობო კომისია, რომელშიც შევლენ ასევე ევროსაბჭოს ექსპერტები და სწორედ მათი რეკომენდაციების გათვალისწინებით მოხდება საბოლოო გადაწყვეტილება, თუ ვის დარჩეს ეგრეთ წოდებული გასაღები, ეს იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო თუ მობილური კომპანიები. თუ ვალდებულების ტვირთი არის გადასული სახელმწიფოზე, რომელსაც აკისრია პასუხისგებლობა, რომ უკანონო მოსმენები არ იყოს ქვეყანაში, და ამავდროულად პრევენციაზე იფიქროს, ეს იმას ნიშნავს, რომ პასუხისგებლობა და ვალდებულება შესაბამის უფლებამოსილებასთან ერთად არის. თუმცა თუ არის საჭირო დამატებითი პრევენციული მექანიზმის ჩადება, ამაზეც კი ბატონო ვისაუბროთ, მაგრამ კერძო კომპანიებზე გადავიტანოთ მთლიანად პასუხისგებლობა, მე მგონი უხერხულ ვითარებამდე შეიძლება მივიდეთ. ამ ცვლილებებს ჩვენ ხარს დაუჭერთ, მაგრამ ჯერჯერობით არ გვარდება მთავარი პრობლემა, რაც მდგომარეობს იმაში, რომ გასაღები მოსმენებთან დაკავშირებით რჩება შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელში. ვიდრე ეს პრობლემა არ იქნება აღმოფხვრილი, რაც არ უნდა პროცედურები დავადგინოთ, მოსმენებთან დაკავშირებული პრობლემატიკა არ იქნება მოხსნილი დღეს ეს რიგიდან. ისევ გაგრძელდება მოსმენები და ის ფაქტიც, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო არ თმობს ამ ნაწილს, ნათლად ადასტურებს, რომ მათი მთავარი მიზანი სწორედ ეს არის, შეინარჩუნონ გასაღები მოსმენების და გამოიყენოს იგივე მიზნებით, რითაც აქამდე იყენებდნენ. ერთი მხრივ კარგი და პოზიტიურად ვაფასებთ იმ ნაბიჯს, რომელსაც განსპარამეთი, მეორე მხრივ შეიძლება დღეს გასულიყო ის ნაწილიც, იმიტომ ის ნაწილი, ანუ გასაღები, როდესაც აქვს ხელთ მობილურ კომპანიას და არა შინაგან საქმეთა სამინისტროს, ეს არის ევროპული მოდელი, ძალიან ბევრი ევროპულ ქვეყანაში ეს არის აპრობირებული და ქვეყანა არსად არ დაქცეულა, მესაც გეტყვით უსაფრთხოების თვალსაზრისით მათი მდგომარეობა ჩვენზე ბევრად უფრო უკეთესია. აქედან გამომდინარე, ეხლა არ ვიცით რა ახირება იყო, მაგრამ რაც არის, ეს არის. პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ 2015 წლის ბიუჯეტი არ გაიზარდოს, რაც იმას ნიშნავს, რომ ბოლო პერიოდში დაწყებული ხმაური პარლამენტარების ხელფასების გაზრდასა და ასევე ავტოპარკის განახლებასთან დაკავშირებით მომავალ წელს არ მოხდება. პარლამენტის ბიუჯეტთან იყო გარკვეული დისკუსია საზოგადოებაშიც და უმრავლესობის პოზიცია ასეთია, რომ მომავალი წლის საბიუჯეტო პარამეტრები არ გაიზარდოს და ბიუჯეტი დარჩეს იმავე პარამეტრებში, რაც იყო წლევანდელი წლისთვის 2014 წლისთვის. რაც შეეხება შიგნით უკვე მუხლებ შორის გადანაწილებას, ამას ჩვენ ცოტა მოგვიანებით მოუბრუნდებით, იმის გათვალისწინებით, თუ როგორ დალაგდება ჩვენი მუშაობა თბილისი-ქუთაისის რეჟიმში. საკანონმდებლო ორგანოში კენჭისყრები ამ დროისათვის არის უკვე დასრულებული. საკანონმდებლო ორგანო მუშაობას განაახლებს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ და ფარული მოსმენების კანონპროექტს მეორე და მესამე მოსმენით ამ დროიდან დაუბრუნდება. მადლობ ნინო სამყურაშვილი ქუთაისიდან.